საღამოში დობის მეგობრებო, 17 საათი 6 წუთი შესრულდა. სრულიად საქართველოში მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. ეთერშია თაკო მელიქიშვილი და დღეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი. თაკოსთან ერთად საინტერესო სტუმრები, საინტერესო ისტორიები და ბევრი ახალი სიმღერის პრემიერა და ასევე ბევრი ცოცხალი შესრულება. მოკლედ უახლოესი 1 საათის განმავლობაში ძალიან ბევრი სიურპრიზი გელოდებათ. ერთგვარად უსმინეთ რადიო არდა დარდოს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას და ერთად შევიქმნათ პოზიტიური განწყობა ჩვენს სტუმრებთან ერთად. მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, უნიჭიერესი, უსაყვარლესი, ულამაზესი ია გოდერძიშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით. როგორ ახართ? მადლობა, უღრმესი მადლობა, კარგად ვარ და დიდი მადლობა, რომ კიდევ ერთხელ მეღირსა და ბედნიერი ვარ, რომ თქვენთან ვაპრემიერებ ჩემს ახალ სიმღერას. ძალიან მიხარია, რომ თქვენი საავტორო სიმღერის პრემიერა იქნება დღეს ჩვენს გადაცემაში და რაც ყველაზე კარგი, ასევე გადაცემის ფარგლებში ჩვენ მოვისმენთ ლაივს, ცოცხალ შესრულებას აი იმ სიმღერის, რომელიც ჩვენს რადიო მსმენელებს შემიძლია ასე თამამად თქვა და აღნიშნო, ყველაზე ძალიან მოსწონთ თქვენი რეპერტუარიდან, იმიტომ რომ ჩვენს მუსიკალურ ბაზაში არის რამოდენიმე სიმღერა თქვენი შესრულებით, თუმცა ჩემად გიგულე, ეს არის რაღაცა გამორჩეული ქალაქური სიმღერა, რომელმა ძალიან დიდი სიყვარული და მოწონება დაიმსახურა. დიახ, თაკო, მართლა საოცრებაა, იცით რატო? რომ ეხლა მე ხომ ბევრჯერ მითქავს ეს, რომ არა ვარ პროფესიონალი მომღერალი. ბავშვობიდან კი მღერი, მაგრამ რომ გამეარა, მუსიკალური სკოლაც დამთავრებული მაქვს, მაგრამ რომ მყოლოდა მე ვოკალის მასწავლებელი, არ რაღაცა, არასდროს არ ყოფილა ესე. უბრალოდ მღეროდით, ოჯახში ყველა მღეროდა, მეც მღეროდი და ასე მივდე. მე გავხდი პედაგოგი, შემდეგ გავხდი არტ-თერაპევტი. ასევე მე ამ თემაზეც მინდა აუცილებლად ვისაუბროთ, იმიტომ თქვენ ძალიან კეთილ საქმეს ემსახურებით. გაქვთ თქვენი არტ-სტუდია, სადაც ბავშვებს ეხმარებით განვითარებაში, წინსვლაში და მე ამ თემაზეც მოტორიკის და მოტორიკას უნვითარებს ბავშვებს და ძალიან დიდი შედეგები გვაქვს და ასევე ვარ პროფესიონალი მსახიობი, ანუ რაც უფრო ჩემია და რაც უფრო მიყვარს ყველაზე მეტად ჩემთვის სცენა ყველაფერია. მაგრამ ვინაიდან ამ პანდემიასთან დაკავშირებით აღარ არსებობს, აღარც თეატრები ძალიან შეისყიდა და არაფერი აღარ არსებობს. აღარ არსებობს და ხელოვან ხალხს ძალიან ესე ვთქვათ მოგვიჭრეს თითქმის ყველა გზა. რა ვიცი, მივყევი ხო სიმღერი აქვე მინდა. აღნიშნო რომ ყოველ პარასკევს როცა ხელოვანი ადამიანები სტუმრობენ ჩემს გადაცემას, რატომღაც ყოველთვის ესე გამოდის რომ ყველა ხელოვანი ადამიანი ასე თქო წუწუნებს დღევანდელ ჩვენს რეგულაციებზე, დღევანდელ ჩვენს ცხოვრებაზე. ამ დროს თაკოს ხვდა წილად. დიახ, მაპატიეთ ჩაგეჭერით, მაგრამ საქართველოში რომ ნიჭიერი ხელოვანი ხალხი ყავს, მე მგონი ალბათ მთლიანად მსოფლიო რო ავიღოთ ერთად არ ეყოლება. იცით რატო? რომ აი გუშინაც მქონდა საუბარი, საქართველოში ერთი სახის ხელოვანი რომ არსებობს, ვთქვათ მუსიკოსი, ის აუცილებლად ხატავს, ან ლექსებს წერს, ან მუსიკას წერს, ან ზერწავს, ან რაღაცა, ან მსახიობია, ანუ ერთი სახის ხელოვნებაში არ კმაყოფილდება ეს და აი ესე ყველგან აქვს ფესვები გადგმული და ესეთი რამე არც დახდება. სწორი არ არის, ახლა ჩვენ სოფლიო მასშტაბით რომ ვისაუბროთ, ყველას როცა აქვს რაღაცა ერთი გარკვეული მიმართულება, სწორედ იმ მიმართულებით არის პროფესიონალი, ხომ ასეა? აუცილებლად ისო ყველაფერი ერთად შეითავსო, მაგრამ ზოგჯერ შეთავსება არ გვაძლევს მაგისაშუალებას. ჰობის სახით გეუბნებით მე რომ აი გვაქვს ეს, მაგალითად მე ვარ მსახიობი, ამ დროს მღერი, ამ დროს ვძერწავ, ამ დროს ვარ არტ-თერაპევტი, ვარ პედაგოგი და აი ზუსტად არტ-თერაპიაზე წეღან თქვენ ძალიან ისე ლამაზად ჩამოაყალიბეთ, კი ნამდვილად კეთილ საქმეს. ეს არის კეთილი საქმე. ვაკეთებ ძალიან ხმარებით პატარებს. პატარებსაც, დიდებსაც, თაკო, ძალიან ბევრი დღეს მოგეხსენებათ, ისეთი ყოფა გვაქვს, უკვე ცხოვრებასაც ვეღარ დავადგე, დავარქმევთ ამას. ყოფაა, რომ აი ყოველდღიური გავიტანოთ დღე და მოდიან ისეთი დასტრესილი გოგონები, ბიჭები, ქალბატონები, ანუ ყველა ასაკის ადამიანი სტუმრობს თქვენს სტუდიას. დიახ, რა თქმა უნდა და მთხოვე რომ დავეხმარო და იმდენად ბედნიერები მიდიან და იცით რას ამბობე, რომ თუნდაც ეს 2 საათი, 1 საათი, რომელიც თქვენთან ვართ, იმდენად განტვირთვა არის ჩვენთვის და ვითიშებით სამყარო და რომ აი ესეც დიდი მუხტია და მთელი კვირა ყოფნისო. ანუ რა ასაკიდან შეუძლიათ იგივე პატარებს რომ მოვიდნენ თქვენ სტუდიაში? ანუ ასაკი შეზღუდული არის. 5 წლიდან, 4-5 წლიდან და
ზემოთ, ზემოთ უკვე ასაკი შეზღუდული არ არის. და ვინაიდან ახლა პანდემიები ადრე მქონდა ჯგუფური მეცადინეობები, მაგრამ ახლა მაქვს ინდივიდუალური მეცადინეობები, არ ვსვავ ჯგუფებს და ინდივიდუალურად მუშაობ თითო ადამიანთან ერთ საათს თუ საათნახევარს თუ გააჩნია რამდენი ჭირდება ადამიანს, იმდენ დროს ვუთმობ და ძალიან ლამაზი სამყარო გვექმნება ერთად. ასევე მინდა ახლა პატივი დაგდოთ და რა ვიცი, ჩემი მოკრძალებული საჩუქარი გადმოგცეთ. ჩემ არც სტუდიოში დამზადებული თაკუნია, აი ასე ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ლამაზი ჩემი სტუდიოში მე მყავს თანამშრომლები, რომელთან ერთადაც მუშაობ და მე მათ კიდევ ვახსენებ ლევან გელონიშვილი, გამყავს ეთუნია, ძალიან კარგი გოგო მხატვარი. ეს არის ჩემი ყურძენი, ჩემი ხელით დამზადებული ხელით ნაკეთობა. ანუ ეს არის ხელით ნაკეთი თქვენ სტუდიაში დამზადებული. ია საერთ სტუდიაში დამზადებული, აი ასეთი ქვევრი. დიდი მადლობა. რა ვიცი, თუ ვინმე შეძლებს და გასხვავებულს დალევს ამით ამ ხელით. ჩვენ აქ სტუმრებს შევთავაზებთ აუცილებლად. ასეთი სილამაზე მინდა რომ გადმოვიდეს. აი შეგვიძლია რომ არ დაიდარდოს წამყვანებმა ეს ლეთრის განმავლობაში მივირთვათ ხოლმე ანანკა. აუცილებელი არ არის ბოლომდე ავსო, თუნდაც ერთი ყლუპი ჩაასხათ სიმბოლურად დალიეთ. დიდი მადლობა. ხელოვნების და ქართული კულტურის თემატური არის, არ დაიდარდოს და ჭეშმარიტად ქართულ ტალღას ძალიან უხდება მსგავსი საჩუქარი და შემოდგომა, რთულობა და აგერ ასეთი ლამაზი საჩუქარი ჩემგან ია სტუდიიდან თქვენ საჩუქრად. მოდით ახლა ვისაუბროთ უკვე ახალ სიმღერაზე, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ. ეს არის თქვენი საავტორო სიმღერა, სახელწოდებით ისევ მიყვარხარ. როგორი ისტორია აქვს ზოგადად ამასთან? ისევ მიყვარხარდი, ახ თაკო, მე წავიკითხე ოთარ ჭელიძის, უკაცრავად ოთარ ჭელიძის ლექსები და რატომღაც ამეკვია და ერთ-ერთი ლექსის ფრაზა, ასეთი ფრაზა იყო და უბრალოდ დათღე, რომელიც უშენოდ მოვა, მხოლოდ გარედან იქნება მშვიდი. უცებ ახლა სიმღერაში ამერია მაპატიეთ და დათღე, რომელიც უშენოდ მოვა, მხოლოდ გარედან იქნება მშვიდი. აი დავდიოდი და ვიმეორებდი, დათღე, რომელიც უშენოდ მოვა, მხოლოდ გარედან იქნება მშვიდი. და უცებ გავშალე ფურცელი და მივაწერე, ჩემში კი მაინც ქარიშხალია, ხიდან მიგალობ შიორა ჩიტი. შემდეგ დავდე ეს სამსტროფიანი ლექსი დავწერე, ძალიან დიდი არაა, და დავდე სოციალურ ქსელში და მომივიდა ასეთი მესიჯი, რომ ქაბატონო ია, მე წავიკითხე ეს ლექსი, ძალიან მომეწონა, ჩემს გულსა და სულს მოედო და თუ თქვენ ამ ტექსტზე სიმღერას დაწერთ, მე თქვენ დაგაფინანსებთ და მე კლიპიც გადავიღოთ. რამოდენიმე კომპოზიტორს, ვინც მე მეგობრება, თაკო მივწერე და ვთხოვე, რომ დამხმარებოდა მუსიკის დაწერაში ამ სიმღერასთან დაკავშირებით. დია. ყველა შემპირდა, უარი არავის არ უთქვავს, მაგრამ გავიდა ერთი კვირა, ეს კაცი მწერს, არ დაიწერა მუსიკა, არ დაიწერა და ცოტა არ მიყვარს მე ადამიანის ესე შეყოვნება. ავდექი და მე თვითონ დავწერე. იცი რომ გითხრა რომ მუსიკებს წერ, ტექსტებს უცებ. ანუ ეს არის პირველი შემთხვევა, როცა შემოგეწერათ ასე ვთქვათ მუსიკა. არა, მე ვმუშაობდი 116 სკოლაში დაწყებითების მასწავლებლად და ყოველთვის ვაკეთებდი ზეიმებს, სპექტაკლებს, იმიტომ რომ მე რო ვიყავის მსახიობი და ვინაიდან ოჯახმა არ მომცა, მეუღლის ოჯახმა უფლება რომ მე მუშავა ამ სფეროთი, ჩემს პოტენციალს ვდებდი ამაში, რომ და თქვენ აჯულეთ დათმეთ ეს ყველაფერი, იმიტომ მათ არ მოსწონათ ეს ყველაფერი. ჩემთვის ოჯახი უპირველესი იყო. ხო, მაგრამ გასაგებია, მაგრამ საყვარელმა ადამიანმა ხელი ხომ უნდა შეგიწყოს? ხო, ნუ ქართველი კაცი ხომ მოგეხსენება, თუმცა ჩემი მეუღლე ნახევრად რუსი იყო და ქართველი არ იყო. მაინც ასეთი ბარიერი იყო ჩვენ გაგებას შორის, უფრო სწორედ. და მოხდა ასე, რომ მე ბავშვებისთვის ვწერდი მუსიკებს, ანუ როცა სპექტაკლებს ვაკეთებდი 45 ბავშვს. ანუ საბავშვო სიმღერებზე არის საუბარი. დიახ, არასდროს არ მჯდომია 45 ბავშვზე ნაკლები კლასში და ყოველთვის თითო ბავშვს ვარგებდი როლს, აი გადავხედავდი კლას და უცებ სცენარს დავწერდი. ის ბაჭია იყო, თქვა, ის დაგუნია იყო, ის იყო, ისი ნაძვისღი იყო, რაღაცა და მე ლექსებს წერდი, თითო ლექსზე რაღაც ჩემებურ მუსიკებს და ანუ კომპოზიტორიც მე ვიყავი, სცენარის ავტორიც მე ვიყავი. ძალიან ლამაზი სპექტაკლები და ზეიმები გამომდიოდა. ისე რომ გითხრა რამე სერიოზული მუსიკა მაქვს შექმნილი არ. მაგრამ ვინაიდან, რა ვიცი, გაჭიროება მაჩვენი და გაქცევას გაჩვენებ უნდა თქვამია, ასეთ ჩიხში მომხვევი,
დავწერე მუსიკა, დავწერე და ავირბინე ზაზასთან. ანუ ეს არის მაინც პირველი ესეთი საჯარო. ეს რომელიც ვიმღერე, რომელსაც ეხლა გაუშვებთ, ეს არა. ანუ არის საუბარი სხვა მუსიკაზე. ამ სიმღერაზე დავწერე მუსიკა, ავირბინე ზაზასთან, ზაზას ვუმღერე, დავუკარი პიანინოზე ვუმღერე და ძალიან კარგიაო, ზაზას მოეწონა და გავაკეთეთ ჩანაწერი. და საღამოს რომ მოვედი, ვიმღერე თან გავაკეთეთ ჩანაწერი და მოვედი სახში და ამ ადამიანს გადავუგზავნი და პირველის ნახევარზე მომდის პასუხი, რომ არ მომწონს. აი, იცით რა მომივიდა, მომკვდარიყავი ის მერჩია, იმიტომ რომ მე იმდენად მომეწონა ის. იყო ჩემადგიგულეს სტილი, ქალაქური სტილი. დავიბარე დუდუქსზე დამკვრელი, დავიბარე გია ფეიქრიშვილი, დავიბარე სკრიპაჩი და ანუ ბევრი მუსიკოსები და მეორე დღეს უნდა მოსულიყვნენ 10 საათზე ზაზას შევიდა და ანუ ადამიანს არ მოეწონა. 10 საათზე უკვე ყველა იქ უნდა ყოფილიყო ზაზასთან ერთად. ეხლა წარმოგიდგენია ზაზა რო 10 საათზე მოვა ხო? ყოველთვის იწყებს მუშაობას. ხა იმდენად ათენებს ამ ღამებს, რომ შეუძლებელია რომ დილას ხოძე იყოს. ამანკარო გადაოგზავნე ამ კაც მეუბნება რომ არ მომწონს და სივარ და ვტირი რა გავაკეთე ხო ღამის პირველ საათზე ვის დაურეკო და ვუთხრა რომ ან მოდი ვიფიქრე ხვალ დილით დაურეკა. და დილით უკვე ცხრისა ჩამძინებია მთელი ღამე ნერვიულობით არმეძინა და გამთენიისას ჩამძინებია და რომ წამოხტი უცებ ვემზადები რომ ის და მირეკავე რომ უკვე შენ სახლთან ავარდ და ჩამოდი რომ ავიდეთ ზაზასთან. Ну чавედი ღიმილით ჩეულებრივი ჩემი პოზიტივით ავედით ზაზასთან ზაზა მოვიდა რა თქმა უნდა და ვთხოვე ამ მამაკაცებს რომ მუსიკოსებს რომ დამელოდეთ მეთქი და შევედი ზაზასთან და დავემხე და ვტირი ზაზა მუსიკა არა მაქვს მიშველე და ზაზა მე რა გაგუწუხელად ჩავწერეთ არა მეთქი ზაზა დამიწונה და ასე მითხრა მეთქი და თარა მითხრა იცი ამ ადამიანმა რომ ეს არის ჩემად გიგულეს სტილი მე არ მომწონს ეს. მე მინდა მონატრების სტილი, თქვენ რომ ღერით. ანუ მე და ტატო რომ ღერით მონატრებას, უფრო საესტრადო, ანუ პირდაპირ ვერ მითხრა რა სტილი. ხო, ანუ უფრო საესტრადო, სანდო ვიდრე ქალაქო. მინდა უფრო საესტრადო. ზაზა რა ვქნა ვეუბნებ. რაღაცას მოვიფიქრებ, რა მოვიფიქრო ზაზა? გარეთ მელოდებია, რა მოვიფიქრო და აი თაკო ტელეფონში არ წავშლი მაგას არასოდეს. როგორ ვიწერე, იცი ფრაზა-ფრაზა უცებ მოდიოდა მუსიკა, ჩავწერდი, მე კიდე მეორე სტროფზე მოვიდოდა, ჩავწერდი და ზაზა მოგწონს, კარგია გოგო, კარგია, იაკო, კარგია, მიდი, მიდი, მიდი და აი ესე და შემიყვანა კაბინაში და აი ესე ფრაზა-ფრაზა. მე როგორ იყო ზაზა, აბა როგორ ვიმღერე მე? აი ესე ნაირად შევკარი ეს ახალი მუსიკა და ნუ რა თქმა უნდა მოეწონა და ანუ ერთ დღეში დაიბადა. ერთ დღეში არა, 5 წუთში თაკო. 5 წუთში დილას. 5 წუთში დილას, 5 წუთში დაიბადა და იქვე ჩაიწერა და იქვე გაკეთა არანჟირება და უღრმესი მადლობა მინდა გადავუხადო მე. არ შემიძლია, აი 1000 მადლობა არ გადავუხადო გია ფეიქრიშვილს, რომელმაც გამილამაზა ეს სიმღერა. ძალიან ლამაზი ბასი და სოლო დაადო და სხვათა შორის შუაში ჩასვა მე რაღაც ესპანური მუსიკა ძალიან ლამაზი იყო, მაგრამ რაღაცნაირად ვერ შევუთავსე, ვიფიქრე რომ მაინც 11 იყო და ძალიან დიდი გახდა. ის კი სხვა სიმღერისთვის გამოგვადგება მე, მაგრამ რაც გავაკეთებთ, უღრმესი მადლობა ზაზას, უღრმესი მადლობა გია ფეიქრიშვილს, ამ ჩემ მეგობრებს რომლებიც ასე მიდგენა მხარში და რა ვიცი მე ვერ გადაგიხდით ალბათ ამ სიკეთეს უფალმა გადაგიხადო ჩემო სიმღერა სახელწოდებით ისევ მიყვარს რომელსაც დღეს გავაჟღერებ ჩვენს ეთერში და ხარ ჩურჩულებ გულში და მე არის ისეთი ისევ მიყვარხარ ისევ მიყვარხარ ისევ მიყვარხარ მინდა რომ ყველა ერთმანეთს უთხრათ რომ ისევ გვიყვარს ერთმანეთი რომ გვიყვარს ერთმანეთი რომ ძალიან გვიყვარს ერთმანეთი მეტი არაფერი გაჩენია კი ალბათ ცოტა სიყვარული გვაკლია ნამდვილად და ცხოვრება გვაქვს გვენატრება ღიმილიანი ხალხი გვენატრება ბედნიერი სახეები და გავიღიმოთ ვეფეროთ ერთმანეთს და არ დაიდარდოს თან ერთად. ყველაფერი კარგად იქნება. კი ბატონო, წარმატებები იაკო, წარმატებები ჩემოია. მოკლედ რამოდენიმე SMS გამოიგზავნოთ თქვენი მისამართი, წარმატებები ჩემო იაკო, მიყვარხარო. გულები ჩვენი ნიჭერი იაკო, სიყვარულით გეცხოროს 1000 წელიო. ეკატერინე გურაშვილი გწერს, როგორ მიყვარს ეს სიმღერა, ალბათ იმ სიმღერაზეა საუბარი, რომელიც ლაივში წარმოვადგინეთ. უნიჭერესი ია და მოკლედ აი ესეთი დადებითი სასიყვარულო მესიჯები თქვენი მისა
გამართით და ორიოდე სიტყვით სანამ სიმღერას გავაჟღერებდეთ სამომავლო გეგმებზე. სამომავლო გეგმები ასეთია, ნუ ჯერ პირველ რიგში კლიპი უნდა დავასრულოთ. ჩემად მიგულეზე, რომელიც დღეს ლაივში შევასრულეთ, კი ბატონო. კლიპი უნდა დავასრულოთ. იხსნება წინასწარვე დავასახელებ ძალიან მაღალი დონის ტელევიზია, სადაც მიმიწვიეს თაკო და ადრე მე თქვენთან ვისაუბრე ტელესერიალზე, რომელიც უნდა იმეც გაეშვა და ნუ მოხდა ისე, რომ მე დაიბლოკა. ეს სერიალიც აქ გაგრძელდება, რეჟისორი არის კიაზო ჯობავა და ძალიან კარგი სერიალი არის, ძალიან პოზიტიური და ხალხი ძალიან იხალისებს. აი შუა ქალაქის ვარიანტი არის, რა თქმა უნდა იდენტური არ იქნება, ჩვენთან სულ სხვა სცენარია, მაგრამ მონაწილეობენ ისეთი ცნობილი სახეები, როგორც არის გია ჯაჯანიძე, თამარა მაყაშვილი. Ну ძალიან კარგი სცენარი გვაქვს და ეს გაივრცობა. მიწვეული ვარ ამ ტელევიზიაში მექნება ორი გადაცემა. ერთი იქნება სტუდიური გადაცემა, სადაც მივიწევ როგორც ცნობად სახეებს, ისე არაცნობადებს, რომლებიც ჩრდილში არიან და ძალიან ნიჭიერები არიან და უნდათ თავიანთი ნიჭის გამომჟღავნება და ამ დროს ვერსად ვერ ამჟღავნებენ. სხვათა შორის მე ადრე ვიყავი ქართულ არხზე ტელეწამყვანი, სადაც მიმყავდა ქალაქური სიმღერა იაგო დერძიშვილთან ერთად და ძალიან ბევრ ადამიანს გავუხსენი გზა. ანუ ამ არხზეც გექნება თქვენი საავტორო გადაცემა, როგორც მე გადაცემა და მექნება მეორე გადაცემა ვიმღეროთ ერთად იაგო დერძიშვილთან, ვიმღეროთ ერთად იაგო დერძიშვილის საავტორო გადაცემა, რომელიც იქნება გასვლითი. ანუ რაიონებში, რეგიონებში ჩავალ მთელი საქართველოს მასშტაბით. დიახ, და იქ მოვძებნი ნიჭიერ ხალხს და ძალიან კარგი, ძალიან კარგი იდეა. ყველას თუ როგორი ნიჭიერები ვართ, როგორი მაგრები, როგორი კარგები ვართ. ძალიან მინდა რომ ყველა ნიჭიერი ადამიანს გზა გაუკვალო და გამოვაჩინო, იმიტომ რომ არ არის ისე რომ აი თუ ის არ აკავს წინ ვერ წაიწევ, თუ ვიღაცა იკავს. ნუ ალბათ ხო, ნუ ეგ მიდგომა ზოგადად მარტო საქართველოს არის, ყველგან არის. ყველგან გჭირდება მაინც ალბათ ეს კეთილის მოსურვე. არსებობენ ადამიანები, რომლებიც რომ ყველაფრის გარეშე შეუძლიათ ნიჭიერი ადამიანის გვერდში იყვნენ. დიდი მადლობა ჩვენთან მომწანებისთვის. ძალიან გამიხარდა თქვენი სტუმრობა და წვივად ნამდვილად არ აღნიშნე ის, რომ კეთილ საქმეს ემსახურები, თუნდაც იმ გადაცემიდან გამომდინარე, რომელიც აუცილებლად იქნება ერთ-ერთ არხზე, როგორც აღნიშნე, და ნუ ამას ყველანი გაიგებენ. იგივე იმ არ სტუდიაზე, სადაც პატარებს და ნუ ნებისმიერი ასაკის წარმომადგენელს გვერდში უდგეხართ და თავისთავად თქვენი ლამაზი შემოქმედებით. მე ბევრი წარმატებები მინდა გესურვა და მოდით გავაჟღეროთ უკვე სიმღერა და ძალიან ლამაზი დუეტს ვამზადებ ატოს გოდერძიშვილთან. ნუ აგზელებ დუეტს, ესე იგი ატოსთან. ჩემი დუეტი, იმიტომ რომ ძალიან მოეწონა იანურის თვეში ხალხს, მონატრებაც ძალიან მოეწონათ, მაგრამ იანურის თვეში ყველა რესტორანში მღერიან უკვე ამ სიმღერას ჩვენი ფონოგრამით. ძალიან კარგი, ველით მაშინ დუეტს. ძალიან მადლობა, გავაჟღეროთ სიმღერა. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ იაგო დერძიშვილი და მისი ახალი სიმღერა, რომელიც გაჟღერდება ჩვენს გადაცემაში. მადლობა ბატონ გიორგი მშვენიერაძე და მადლობა ჩემ თაკონიას, რომელმაც მომიწვია დღეს. მეც ასევე დიდი მადლობა. ჩვენთან პრემიერდება ჩემი ახალი სიმღერა. სიმღერა ისევ მიყვარხარ. ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად.